მიდი. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ბუდნა ბუდენიშვილი. დღეს ცოტა სხვანაირი ვარ, მე ვიცი, ვიჭერი. და დღეს იცით როგორი ზღაპრული ბუდუნა გვაქვს. ჩვენ ეთერში მოვიწევთ ჩვენს ირებს თიგუნა ბერიშვილს. ტაში! ვერ უკრავ, ტაში ორი მიკროფონი. აი შენ შესაფერისი მიკროფონი, ვირქების. მადლობა გაგრჩება. ჰა? გორმომენატა. ხო, რამდენი ხანი არ ყოფილა ჩვენთან თიკუნა რა. გახსოვს წინაზე იყო, ერთხელ იყო როდის. აი ნამდვილად მაგას რა დამავიწყებს. მაშინ ჩვენ დღისით ვიყავდით. ანუ გადაწყვიტეთ უფრო ექსკლუზიური იქნება. ხო, თან ესე იგი ორშაბათს არ გადაგიღიეთ და რაღაცა ესე მიაყარეთ ის. ორშაბათსაც გადავიღეთ. გადაწყვიტეთ, გადავიღეთ ორშაბათს. ძალიან მოხარული იქნება ჩვენი საზოგადოება. დიახ, რამე სიმღერა ხო არ გაქვს ჩვენ? რა ვიცი, არა, ახალი ვერ მოვასწარი ვერაფერი, ისეთი ამბები ხდებოდა ჩემ ცხოვრებაში. აი რა ვიცი. არა, გაქვს. აი ესეთი კრიტიკული, აი დაჯაბული და ყველაფერი ნერვების თამაში მიდიოდა და უკვე სიმღერას ვეღარ ვახერხებ. ნუ კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ დღეს არის ძალიან აი ზღაპრული ბუდუნა. ჩვენ ვართ, მე ვარ კურდღელი, ბუდუნა არის კურდღელი. თიკუნა არის ირემი. ჩვენი წამყვანი არ ჩანს, მაგრამ პატარა ბაჭი რა ეგეც ახლა ვერ გამოგაჩენთ სამწუხაროდ. მაგრამ ეგეც პატარა ყვავილია ბოდიში შემეშვა. მე იცით რა იდეა გამიჩნდა, ესე იგი ძალიან შეჩხენილი ვართ საერთოდ. მე ქართულ საზოგადოებას რამდენ ხანია რაღაცა სიმღერა არ მიმღერია და მithna მოდი კარაოკე ავიმღეროთ თქვენ რამე. ხო. მინდა. ვიმღეროთ. რა ვიცი, იქნება რა ვიცი, რა ვიცი. კომიტეტში ხარ ჯერ? რამე ისე ახალი წელი მოდის და რამე ისე. ხო და არა. სანამ თქვენი თიკუნა ჩაგვითავს ასე ვთქვათ კომპიუტერს, მანქანამდე მე გავაგაცნობთ ახალ ამბებს. მოდით აქეთ განმოვინაცვლოთ და გავიხადოთ გარეთ რას რა ხდება. მობრძანდით კამერა. მოგესალმებით, მე გავიდით გარეთ და ვხედავ, რომ ძალიან მოღრუბლული ცაა, ხო, მოდი გადავიღოთ კადრები, ძალიან მოღრუბლული ცაა. ეხლა აქედან რამოდენიმე სიუჟეტი დავინახე და ვხედავ, რომ არავინ. აი, ეხლა დავინახე ერთი ციცინათელა ქალი. აი, ისიც რა ციცინათელ ქალს, იცის რატომ ეძახი? იმიტომ რომ ასე რაღაცა მანათობელ რაღაცებს ყიდის და უკეთია. აა, კაცია, კაცი, ბოდიშით, კაცია. ესე უკეთია და ყველა დღესასწაულშია დღეს. ყველა ვიცის, რომ დღეს არის ბუდუნა და გაუკვირდეთ, ორშაბათობით არ არის ხოლმე ბუდუნა და ექსკლუზიურად შემოვაჩვენეთ ორშაბათი. შეიძლება შემდეგ ორშაბათსაც გავაკეთოთ ბუდუნა თუ მეცალა მე იმდენი გადაღებები და შენ თუ მეცალა არ ვიცი ხო? მოდი გადავახედოთ მაყურებელი. არაფერი დიდი არ ხდება გარეთ, მაგრამ მე აგიხსენებთ რა არის გარეთ. გარეთ მე ვხედავ ერთ ყვითელ ფერებში ჩასმულ კაცს, რომელიც რაღაც ესე აკეთებს რაღაც ჯვარის. კარგი, დაუბრუნდეთ ჩვენს ან ჩვენ თუნდა მომეხმარო, ხო იცი ბუდუნა? კი, მოგეხმარო. გავწიოთ ეს რაღაცები და ვიმღერეთ. ბარიერები არ გვინდა. აი ეს ვიდგებით, თან დავინახოთ, თან ჩვენ დავინახოთ ეს თან. გარეთ ძალიან დღეს უიჭერებს რაღაცები, მაგრამ ერთი წუთით ტექნიკური ხარგიზი იყო და ვერ ჩავთეთ, მაგრამ ნახავთ ახლა მოვძებნით თქვენ ინტერვიუ და ყველაფერი კარგად. მე მინდა განსაკუთრებულად დავნიშნო აი ეს. გამომიგზავნეს ჩემმა თაყვანისმცემლებმა ამერიკიდან, ხო საყვარელია. ეს გამიკეთეს თვითონ მოქანდაკეებმა გააკეთეს ესეთი პატარა ბალერინა. იციან რომ მე ძალიან მიყვარს ბალეტი. ის ამერიკიდან. აი ეს შარფი ბარსელონადან. მოდი დავდოთ და დავიწყოთ ჩვენ სიმღერა და სიმღერას ვღერით. Jingle Bells. თქვენთვის საყვარელი და ნაცნობი სიმღერა, თქვენთვის საყვარელი და ნაცნობი სიმღერა Jingle Bells. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. All the fun is to ride on the top of sleigh. Hey, jingle bells, jingle bells, jingle all the way. All the fun is to ride in one horse open sleigh. Dashing through the snow in one horse open sleigh. Over fields we go, laughing all the way. Bells on bobtail ring, making spirits bright. What fun it is to ride and sing a sleighing song tonight. Oh, jingle bells, jingle all the way. All the fun is to ride in one horse open sleigh. Hey, jingle bells, jingle all the way. All the fun is to ride in one horse open sleigh. A day or two ago, I thought I'd take a ride. Sandy's funny ride was leading by my side. The horse was lean and lame, his fortune seemed his lost. We got into a